26 აპრილს კლუბ რატის დარბაზში გელა გიორგაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტრადიციული ტურნირი გაიმართა კუნგ-ფუ სანდაში. იმერეთის პირველობაში მონაწილეობა იმერეთის 7 კლუბმა მიიღო. პირველობისათვის ტყიბულის კლუბ რატისა და კარატეს კლუბ სამურაისთან ერთად ზესტაფონის, ხარაგაულის, საწირის, ძევრისა და თერჯოლის კლუბები ძიბზოდნენ. ტურნირზე 84 მონაწილე 15 წონით კატეგორიაში იქნენ გადანაწილებულნი, რომელთა შორის გოგონებიც ასპარეზობდნენ. ზესტაფონიდან არიან, ხარაგაულიდან არიან, საწირე, ძევრი, თერჯოლა, ტყიბულის კლუბია თავისთავად ჩვენი და კარატეს სკოლა არის და ანუ საკმაოდ ისეთი დიდი შემადგენლობა არის, გოგონებიც არიან და ბიჭებიც არიან. არის განაწილებული არიან 15 წონით კატეგორიაში. ეს მონაწილეები და შესარჩევი ბრძოლები დამთავრდა, დაიწყება ნახევარფინალური ბრძოლები და გაერკვევა ვინ იქნება გამარჯვებული დღევანდელ ტურნირის. დერჯერობით ჩავატარე ერთი ბრძოლა. დადასტურდა ვარ ნახევარფინალში. Კერა თომავი გამიწეს ორი ბრძოლა და ვარ 70 წონით კატეგორიაში 70 კილოგრამი. ახლა მოვიგე ეს ბრძოლა, ვარ ნახევარფინალში გასული და გავდივარ პირველ ზატკეს. რომელი კატეგორიაში? 27. მე ვარ ხარაგაული და ჩამოსული ვირწვი. ვარ ჩამოსული ტყიბულში და ვბრძოლობ პირველ ადგილს. საკმაოდ დაძაბული ნახევარფინალური და ფინალური ბრძოლების შედეგად გამარჯვებულებიც გამოვლინდნენ. საპრიზო ადგილზე გასული კლუბებიდან გუნდური პირველი ადგილი 7 პრიზიორი ტყიბულის კლუბ მარატიმ არავის დაუთმო. მეორე ადგილზე ზესტაფონის კლუბი ავაზა გავიდა, ხოლო მესამე საპრიზო ადგილის მფლობელი კლუბი კი ხარაგაული გახდა. ლაშა ფერჩხიძე. შედავთ ვიღებთ მონაწილეობას. ოლეგ ბანჯულიძე საქართველოს ფედერაციის პრეზიდენტი არის. მრავალ შეჯიბრებებს ატარებს და მრავალ ქვეყნებში დადის და წარმატებული არის. ასევე ჩვენს კიდე მხარს უჭერთ ყველანაირად, რომ გავუსადოთ კარგი ბავშვები და ჩვენ ჩავდივართ შეჯიბრებებზე ყველგან და რა ვიცი, წარმატებულად ყველანაირად. 37 კილო კატეგორიაში ვარ და პირველი ადგილი. ვარ ძალიან გახარებული ჩემი გამარჯვებით. ორი ეგი ჩავატარე, ორი შეჯიბრი და ორივე გავიმარჯვე და ავიღე პირველი ადგილი. მე ძალიან გახარებული ვარ ჩემი ყოფილი ვარ ჩემი შეჯიბრით. ძალიან მომეწონა დღევანდელი ტურნირი დღეში, რადგან ჩატარდა იმერეთის პირველობა. მე ძალიან გამიხარდა რომ მოვიგე, ავიღე პირველი ადგილი. დიდი მადლობა გადაცემ ჩემ ტრენერს ნოდარ გიორგაძეს, ასევე ჩვენ კლუბს ავაზას, ასევე დიდი მადლობა გადაცემ საქართველოს ფედერაციის პრეზიდენტს ოლეგ ფანჩულიძეს. გამარჯვებული კლუბები და სპორტსმენები შესაბამისი ხარისხის დიპლომებითა და მედლებით დაჯილდოვდნენ. აღნიშნული ტურნირი გაზაფხულსა და შემოდგომაზე ყოველწლიურად იმართება.